დედოფლისწყაროს განახლებული ნაგავსაყრელი მოემსახურება პოლიგონზე ნარჩენები დედოფლისწყაროდან და მიმდებარე სოფლებიდან შედის. ნაგავსაყრელზე კეთილმოწყობის მიზნით შიდა, გზები და არხები მოეწყო. ნარჩენები საიზოლაციო ფენით გადაიფარა, შემოიღობა ნაგავსაყრელის ტერიტორიაც. ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის პროექტის ღირებულება 230,000 ლარია. სამუშაოები სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდა. ასრულებს დედოფლისწყაროს ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის სამუშაოები, აქტიურად შეიღობა პერიმეტრი, მოეწყო ძირითადი დროებით გზები, ნარჩენები გადაიფარა საიზოლაციო ფენით, მოეწყო სამეურნეო ზონა, აქ ახალი სტანდარტებით მოხდება ნარჩენების მიღება განთავსება.